შობას ღამის მგლები და ეგრეთ წოდებული უკვდავი პოლკის მსვლელობა ვაკის პარკში უცნობი ჯარისკაცის საფლავთან რუსი ბაიკერების გამოჩენას მცირე ინციდენტი მოყვა თუმცა საბოლოოდ ვითარება ექსესების გარეშე დასრულდა დავით საგარელი მუშაობს ვაკის პარკში და დეტალებს მისგან გავიგებთ დავით გისმენთ მოგესალმებით, ნიცა პირველ რიგში გეტყვით თუ რა ასნიშნავს და რა არის ეს აქცია პერფორმანსი უკვდავების პოლკი აქ ვაკის პარკის შესასვლელში შეიკრიბა რამდენიმე ათეული ადამიანი იმ ადამიანების ფოტოსურათებით რომელ ვინც დაკარგეს მეორე მსოფლიო ომში მათ მოაწყეს მსვლელობა უცნობი ჯარისკაცის საფლავამდე და პატივი მიაგეს მეორე მსოფლიო ომში დაღუპულთა ხსოვნას ერთი სიტყვით არაფერი გასაკვირი თუმცა ეს აქცია 2012 წლიდან არის დანერგილი რუსეთში და ბევრ პოსტსაბჭოთა ქვეყანაში და მასში რუსეთის მთავრობის წარმომადგენლები ხშირად ღებულობენ მონაწილეობას მათ შორის ვლადიმერ პუტინიც ეს აქცია არის ისევ და ისევ გმირების პატივმისაგები აქცია ამიტომ ის შემთხვევა რომ ეს დაიწყო რუსეთიდან არ ნიშნავს რომ ეს ცუდი აქცია შეიძლება იყოს ვინაიდან მთელ სამყაროში ეს უკვე აქცია ატაცებულია არის იაპონიაში კუვეიტში ამერიკაში ტარდება ეს აქციები ჩვეულებრივად ჩვენ პატივს ვაგებთ პატივს ვცემთ ჩვენ წინაპრებს და გვინდა ამით ჩვენი სურათებით უბრალოდ ვიამაყოთ მე ვამაყობ რომ აი ბაბუა ჩემი იბრძოდა და დაამარცხა ფაშიზმი თილი საათებში კი ვაკის პარკში იმყოფებოდნენ დაჯგუფება ღამის მგლების წარმომადგენელი სულ ორი ბაიკერი მათ პატივი მიაგეს მეორე მსოფლიო ომში დაღუპულთა ხსოვნას შეამკეს გვირგვინით უცნობი ჯარისკაცის საფლავი მიუხედავად არსებული მოლოდინისა ამ ფაქტს და მათ გამოჩენას ვაკის პარკში არავითარი ექსცესი და დაძაბულობა არ მოყოლია приехали сюда поклониться. მე ბევრი წელია აქ ჩამოვდივარ, ჩემს მეგობარს, ვისაც დღეს სტუმრობთ ორი ბაბუა დაეღო პაყირიმში. ამიტომ არ შეგვეძლო აქ არ მოусულიყავით. მე აქ ჩამოვედი იმისთვის, რომ ჩვენი ბაბუების ხსოვნას მივაგო პატივი, რომლებიც ნაციზმის წინააღმდეგ იბრძოდნენ. მათ სოფლიო გადაარჩინეს. მე პოლიტიკოსი არ ვარ, მე თქვენმა საბაჟომ გამომატარა. ამის მგლების გამოჩენას უკვე მოყვა შეფასებები ქართულ პოლიტიკურ სპექტში განცხადება გააკეთა ნინო ბურჯანაძემ და საზოგადოება სტუმარ მასპინძელი გაახსენა ევროპული საქართველოს წარმომადგენლები კი გმობენ პუტინთან დაახლოებული დაჯგუფების ჩამოსვლას და შემოსვლას საქართველოში და მოუწოდებენ შინაგან საქმეთა სამინისტროს რეაგირებისკენ განცხადება გააკეთეს ასევე უმრავლესობის წარმომადგენლებმა სტუმარ მასპინძელი საქართველოსში მე მგონია ბევრს აქვს ნასწავლი და თუ არ დაგვავიწყდება ჩვენი დიდი წინაპრების დანატოვარი მემკვიდრეობა და ქართველობაზე ხელს არ ავიღებთ არ დაგვავიწყდება მაშინ ისიც რომ მოსულ სტუმარს პატივის ცემა უნდა და როცა ადამიანი შენთან ჩამოდის იმისათვის რომ პატივი მიაგოს იმ 300000 რჩეულ ქართველ ვაჟკაცს რომელიც დაიღუპა დიდი სამამულო ომის დროს მეორე მსოფლიო ომის დროს იმ ადამიანებს შეხვდე კითხვის ნიშნებით და პროტესტით ეს ქართველისათვის არის შეუფერებელი საქციელი. რუსეთი ძალიან აქტიურ პროპაგანდას ეწევა საქართველოში, სახიფათო არის ის, რომ რუსეთი მათ შორის ჩვენი საერთო წარსულის გამოყენებით, მათ შორის იმ გმირული ბრძოლის გამოყენებით, რომელსაც ჩვენი წინათაობები აწარმოებდნენ ფაშიზმის წინააღმდეგ, ყველაფერი ამის გამოყენებით რუსეთის დღეს ცდილობს თანამედროვე აგრესიის გამართლებას და ცდილობს საქართველოსთვის ევროპული მომავლის წარწევას. აი ეს არის სახიფათო და სახიფათო არის ის, რომ რუსულ პროპაგანდას ეფექტურად ვერ წინააღმდეგება და ვერ უპირისპირდება საქართველოს ხელისუფლება. მესაზღვრება არ შემოუშვეს, თუმცა ცალკეული შემთხვევები, ცალკეული შემოსვლები, როგორც ჩვეულებრივი ტურისტულ ფორმაში, რა თქმა უნდა, მათ შეეძლოთ, ანუ დავარქოთ ესე რომ შემოიპარნენ და არასწორია ეს, არასწორი ქმედება, იმიტომ რომ თავისთავად ცხადია ამ დღეს ძალადობით შემოსვლა და საკუთარი რაღაცა პოლიტიკური ინტერესების დემონსტრება არ არის ლამაზი. რუსი ბაიკერების გამოჩენასთან დაკავშირებით დღეს განცხადება გაავრცელა შინაგან საქმეთა სამინისტრომ.
საქართველოს სასაზღვრო გამშვე პუნქტზე პოლიციამ ქვეყანაში შემოსვლის ნება რამდენჯერმე არმისცა ღამის მგლების ორგანიზებულ ჯგუფებს. კიდევ ერთხელ აღვნიშნოთ, რომ ქვეყანაში ყოველდღიურად ტურისტული და ტრანზიტული მიზნით სხვადასხვა ქვეყნიდან ათობით ბაიკერი შემოდის. აღნიშნულ ტურისტულ ჯგუფებთან ერთად სხვადასხვა დროს საქართველოში ლეგალური დოკუმენტაციითა და ყოველგვარი ამოსაცნობი ატრიბუტიკის გარეშე შემოვიდა რამდენიმე ერთეული, დაახლოებით 2-3 ბაიკერი. ხაზგასმით ვაცხადებთ, რომ საზღვარზე ამ ადამიანებს ღამის მგლების არანაირი ატრიბუტიკა არ გააჩნდათ. შინაგან საქმეთა სამინისტროს მოქმედებების შედეგად რუსი ბაიკერების ღამის მგლების ჯგუფმა ვერ შეძლო თბილისში მასშტაბური პერფორმანსის გამართვა. უწყება მომავალშიც არ მიესალმება მსგავსი ჯგუფების საქართველოში ვიზიტს. ამასთან ერთად შინაგან საქმეთა სამინისტროში ასევე აცხადებენ, რომ საქართველოში შემოსვლაზე დაახლოებით 100 კაციან ორგანიზაციას ეთქვა უარი, ესენი ღამის მგლები იყვნენ და სწორედ 100 კაციანი ეგრეთ წოდებული დელეგაცია არ შემოუშვეს მათ საქართველოს ტერიტორიაზე. სხვა მხრივ, ვაკის პარკში ამჟამად სიმშვიდეა და პერიმეტრს სამართალდამცველები იცავენ. დავით აგარელი საუბრობდა პირდაპირ ეთერში.